გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. კიდევ ერთი ხანძარი დამწვარი ბაზრობა დაზარალებული მოვაჭრეები და ეს ყველაფერი სავალდებულო დაზღვევის ამოქმედებამდე 2 დღით ადრე ბოლო ინფორმაციის შემთხვევის ადგილიდან ხანძრების და დამწვარი ქონებების ქრონიკა. დაზღვევის მნიშვნელობა, რისკები, ხელმისაწვდომობა და უსაფრთხოების სტანდარტები. ყველა დეტალი რამდენიმე წამში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღობიან. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ეთერში FM 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. თბილისში კიდევ ერთი ბაზრობა დაიწვა ხანძარმა, რომელიც დაახლოებით ღამის პირველის ნახევარზე გაჩნდა, 3000 კვადრატული მეტრი მოიცვა. ადგილზე 35 სახანძრო მანქანა მუშაობდა. სავაჭრო ცენტრის სახელწოდებით ქალაქის გულით საბაძის ქუჩაზე ნომერ 8-ში მდებარეობს. აქ ხორციელდება როგორც საცალო, ისე საბითუმო ვაჭრობა. მოცემულ ობიექტში განთავსებულ მაღაზიებსა თუ დახლებზე იყიდება სურსათი, თამბაქოს ნაწარმი, ალკოჰოლური სასმელები, ტანსაცმელი და სხვა პროდუქცია. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრის მფლობელებს, ქალაქის გულის 45%-ს ნიდერლანდებში რეგისტრირებული More Fund Holding BV ფლობს, 44.57% საქართველოში რეგისტრირებული თერგი 1, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი თავის მხრივ ჯემალ ქადაგიშვილია. 5.53% ეკუთვნის შეპესე კორპორაცია კოლხას, დარჩენილი 5% კი ისრაელის მოქალაქე არიე გოლდსტეინს. სავაჭრო ცენტრს სულ 6 დირექტორი ყავს, მათგან 3 ისრაელის მოქალაქეა, 3 კი საქართველოს. რა ვითარება ამ წუთებში სავაჭრო ცენტრის ტერიტორიაზე? ამას ადგილიდან ჩვენი ჟურნალისტი ელენა ჩომახიძე მოგვიყვება. ელენა, შუადღემშვიდობის გისმენთ. ბექა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სავაჭრო ცენტრის ქალაქის გულის მიმდებარე ტერიტორიაზე. სულ რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან განცხადება გააკეთა სახანძრო სამაშველო სამსახურის ერთ-ერთმა თანამშრომელმა და დაგვიდა სტურა, რომ ჯერჯერობით სავაჭრო ცენტრში კვლავ რჩება ხანძრის რამდენიმე კერა. რაც შეეხება თავად ადმინისტრაციის განცხადებას, ასევე სულ რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან ისაუბრა სავაჭრო ცენტრის შეპესე ქალაქის გულის იურისტმა ბატონმა გიგა კვერენჩხილაძემ, რომელმაც გვითხრა, რომ ადმინისტრაცია დაეხმარება დაზარალებულ მოვაჭრეებს, თუმცა აღნიშნული დახმარება ჯერჯერობით არ ითვალისწინებს ფულად კომპენსაციას, რადგან როგორც იურისტმა აღნიშნა, ეს ადმინისტრაციის კომპეტენციაში არ შედის. უშუალოდ რა სახის დახმარებაზეა საუბარი, ამაზე კონკრეტულად ისაუბრა ბატონმა გიგა კვერენჩხილაძემ და აღნიშნა, რომ მოვაჭრეები, რომლებიც დაზარალდნენ ხანძრის შემდეგ, გადაყვანილი იქნებიან და განაწილებული იქნებიან სხვადასხვა ბაზრობების ტერიტორიებზე, იმისათვის, რომ დროებით განახორციელონ ვაჭრობა იმ ტერიტორიებზე. და რაც შეეხება სავაჭრო ცენტრს, რომლის ნაწილიც დამწვარია, იგი ძალიან მალე აღდგება. ახლა შეგვიძლია ჩვენ მოვისმინოთ იურისტის კომენტარი და შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე სხვა სიახლეებით. სავარაუდოდ ყველა ამ პირის ქონება არ იქნება დაზიანებული, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ამ ეტაპზე ვის დაუზიანდა. თეორიულად შეიძლება ეს იყოს ყველა, შეიძლება იყოს გაცილებით ნაკლები. სავალდებულო დაზღვევა იყო, მაგრამ ჯერჯერობით 1 მარტი არ დამდგარა, შესაბამისად ახლა აღნიშნული დადგენილება ამ შემთხვევაში ამ წუთისთვის არ არის ამოქმედებული ამ კომპანიასთან მიმართებაში. ზოგადად რაც შეეხება ახლა შენობა იყო დაზღვეული და მოვაჭრეების რაღაც ნაწილსაც ჰქონდა თავის პროდუქცია დაზღვეული. თუმცა რაოდენობას ამაზე ჯერჯერობით არ აქვს ინფორმაცია. თერგის ტერიტორიაზე და აქვეა მოგეხსენებათ ეს გვერდით ბაზრობა არის თერგის და იქ იქნება გადაყვანილი ამ ადამიანთა უმრავლესობა ამ კიდევ სხვა მიმდებარე ბაზრობებში.
მას შემდეგ რაც ქალაქის გულში ხანძრის გაჩენის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, ჩვენ შევეცადეთ, რომ ადმინისტრაციისგან მოგვეპოვებინა კომენტარი. ჩვენ შევძელით, რომ რამდენიმე საათის წინ დავკავშირებოდით კომპანია შეპესე ქალაქის გულის გენერალური დირექტორის მოადგილეს ალექსანდრე იაშვილს, რომელმაც გვითხრა იმ მოქმედებების შესახებ, რაც განახორციელა უშუალოდ აღნიშნულმა კომპანიამ და ასევე რა ზომები მიიღეს მას შემდეგ, რაც ღამე აღნიშნულ სავაჭრო ცენტრში ხანძარი გაჩნდა. სამხარაულის სახელობის ექსპერტიზაში და ვიქოთ, რომ რამდენ ნახავ. ერთხელ ფარ ილექციონის სადასტურებო კომპანია, რომელსაც ჩვენ დაგვეულდა, შემდგომი ნახავ ხანინდება. ინახტარი დასმა, ეს სამართალ დამხმარებელობა და მოხდენ დასმა. ეს ჩვენ კამერების გვეხანა წავიდა, პოლიციელები წაიერთელე კამერების ის ყველაფერი და შეიძლება ვარ მოლოდინის რეჟიმში დაიწყება, როგორც ეს კონკრეტულად ვერაფერს ვერ გქონდა. თავისთავად გადავიდა ჩვენი ვერაფერს განმეორებული ჩვენ და შევხვდებით თავისთავადერგოში და შევაბარებთ და შევხვდებით და რასაკვირველი უყურებელთა ავტორებთან კამერების საკანონმდებლო კონდენსა და ყველაფერი საფრთხილება ხანდა საწინააღმდეგო აღჭურვილობა მთლიანად საკითხული ხონდა ხელმასობის ტერიტორიაზე. ჩვენ შევეცადეთ, რომ დავკავშირებოდით კომპანია თერგი-1-ის დირექტორს, თუმცა მან კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა და უარი გვითხრა მოუცველობის გამო, რაც შეეხება თავად შეპესე ქალაქის გულის ადმინისტრაციას, მათ განგვიცხადეს, რომ კომპანიის წილები გადანაწილებულია ისე, რომ 50%-ს ფლობს ქართული მხარე, ხოლო 50%-ს ებრაული მხარე. თქვენ ახლა შეგიძლიათ ნახოთ ალექსანდრე იაშვილის კომენტარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ და ვინ არის უშუალოდ აღნიშნული სავაჭრო ცენტრის ადმინისტრაციაში. ერთობლივი საწარმო 50% არის ქართველები, 50% არის ებრაელები. ეხლა ჩვენ თავისთავად ხადიოგვეთ ველაპარაკეთ მოახდინა ჩვენ ებრაელ პარტნიორებს და ალბათ გამოსყოლა. სწორედ ჩავაგდანზე ნახოთ რა არის როგორ არის და ყოველ შემთხვევაში როგორი პარტნიორი როგორ გიცხოვთ ახლა. 50% მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვედით სავაჭრო ცენტრის ქალაქის გულის ტერიტორიაზე, შევძელით, რომ გავსაუბრებოდით დაზარალებულ მოვაჭრეებსაც, როგორც ისინი აცხადებენ, 3000 კვადრატულ მეტრზეა დამწვარი, კვადრატულ ფართობზე მეტია დამწვარი ამ მდგომარეობით. ახლა შენობაში მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები და მეხანძრემაშველები. თქვენ ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ რამდენიმე მოვაჭრის კომენტარი, რომელსაც დაეწვა უშუალოდ როგორც პროდუქცია, ასევე თავად ფართი, რომელიც მათ იჯარით ჰქონდათ აღებული აღნიშნულ სავაჭრო ცენტრში. მოისმინეთ მათი კომენტარი, შემდეგ კი უკვე დაგიბრუნდებით ერთ-ერთ მოვაჭრესთან ერთად პირდაპირ ეთერში. დაზარალები ყველა დავზარალდით გენერალ, იმიტომ რომ ჯერ წყალის იმდენი ისხმებოდა, რომ მარტო წყლისგან გაფუჭდებოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ შერეული საქონელი ქონდა და პლიტკებიდან დაწყებული ყველაფერი გაფუჭდა. საიდან მოვიდა, როგორ მოვიდა, არავინ არაფერი არ ვიცი. მე პატრონეებს კომუნიკაცია თქვენთან არ ქონიათ ფართის, მათ როგორც გითხრეს, შეხვდნენ ნაწილს და ესაუბრნენ. იყო წუხელის მოვიდნენ ეგენი, მაგრამ არაფერი არ ათქვეს. თვითონაცაც უხდნენ ეხლა რა თქმა უნდა. მეორადე ტანსაცმელი მთლიანად არის განადგურებული ყველაფერი. ესე იძახიან და შიგნით რა ხდება, ჩვენ არ შევსულვართ და არ გვინახია. ჩვენ დაზღვევა არ გქონია არც ერთ, ანუ მაგიდებზე დაზღვევა არ ხდებოდა და სადაზღვევო კომპანიებმა გითხრეს უარი დაზღვევაზე და ჩვენი ტერიტორია ახეთ არა, იქეთ მეორე მხარესა სიგარეტების მხარეთა დამწვარი სულ. დაზღვევა არავის არ გქონდა ჩვენ, არავის. ნუ არ ვიცი ეხლა რა არის ისეთი რომ დაზღვეული იყო. გაკეთებული რუბინიკებს თავდით და რა ვიცი, არ ვიცი და არაფერი არ ვიცი. ამჟამად ინფორმაციით, რომელსაც ჩვენ ვფლობთ, სავაჭრო ცენტრის ქალაქის გულის მესამე სართულის სრულად არის დამწვარი, რომელზეც განთავსებული იყო მეორადი ტანსაცმელების სექციები, ასევე დამწვარია მეორე სართულის ნაწილი, სადაც ივაჭრებოდა თამბაქოთი. ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ გავესაუბროთ სწორედ მეორე სართულზე მოვაჭრე ერთ-ერთ ქალბატონს, რომელიც უფრო დაწვრილებით გვეტყვის იმის შესახებ, თუ რა ინფორმაცია აქვს მას ცენტრთან დაკავშირებით, რადგან ჯერჯერობით მოვაჭრეების ნაწილს კიდევ არ აქვს საშუალება რომ შევიდეს და ნახოს ის ტერიტორია რომელიც მათ იჯარით ჰქონდათ აღებული და მდგომარეობა გაარკვიონ. გამარჯობა ქალბატონო ინგა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თუ შეგიძლიათ გითხრათ უშუალოდ რამდენ კვადრატულ მეტრ ფართობს ფლობდით თქვენ აღნიშნულ სავაჭრო ცენტრში და რა სახის პროდუქციით ვაჭრობდით და რა გაგინადგურთ?
24 კვადრატს და ვაჭრობ გაყიდული პროდუქტებით. და რას სრულად გაგინადგურდათ აღნიშნული პროდუქცია თუ ნაწილი არის გადარჩენილი, ჩემი სავაჭრო ობიექტი იყო სიგარეტის საბითუმეზე გადამული და სიგარეტები რო დაიწვა, ჩემი მაღაზიაც დაიწვა, განადგურდა იქით ამ ხარს, მაგრამ როგორც დაცვიდან ვიცი, დაცვა გამოვიდა თქვა, რომ რაღაცა ნაწილი არის აქეთ ამ ხრის გადარჩენილი და ნახევარზე მეტი დამწვარი. დაახლოებით რამდენი ლარის ზარალზეა საუბარი თუ გაქვთ დათვლილი ამ დროისათვის? მე ხლა ზუსტად არ ვიცი, მე მარტო ინვენტარი მქონდა $1,000 მაცივები მქონდა მარტო ნაკედი, რაც მქონდა და პროდუქცია ხა რაც მქონდა საკონი ზუსტად არ ვიცი. მიახლოებით ვიცი რომ სადღაც 20-25,000 პროდუქცია მქონდა, რაც მქონდა და ადმინისტრაციასთან თუ მქონდათ კომუნიკაცია ქალბატონო ინგა, მას შემდეგ რაც გამოცხადდით ადგილზე და მათგან რა პასუხი გაქვთ? ჩვენ მოისმინეთ კიდეც რომ გავაჟღერეთ იურისტის პოზიცია, რომელიც მან რამდენიმე წუთის წინ დააფიქსირა, თქვენც ისმენით ბატონი გიგა კვარენჭხილაძის მოსაზრებას კომპენსაციასთან დაკავშირებით, რას ვფიქრობთ აღნიშნულზე? კომპენსაციასთან დაკავშირებით მე ვერაფერი მოვისმენა, გვპირდება რომ გადაგვიყენოს სხვადასხვა ბაზრობაზე თერქის და გარემონტდება და მე ისევ გადამოგიყვანთო, მაგრამ ამას არ დათანხმდება. რა თქმა უნდა მოვაჭრეები, იმიტომ რომ მოვაჭრეები რომ ცალ-ცალკე დაიფან და ცალ-ცალკე გადავიდნენ, ვერავინ ვერ ივაჭრებს. ვაჭრობა არ არის ახლა დღეს ისეთი ადვილი რო გაიფანთონ. ამიტომ ურჩევნია ნაწილი არის გადარჩენილი, ვისაც გადაურჩა, ის მოვაჭრეები მოითხოვენ დაბრუნდნენ თავის სავაჭრო ადგილებს და ივაჭრონ და ვისაც გაუნადგურდა, ნელ-ნელა ისიც აღდგეს და დაელოდებიან ახლა ის ერთი თვე იქნება თუ ორი კვირა და თუნდაც მიეხმარებიან მოვაჭრეები, რომ აღდგეს ძველი სადაც ვაჭრობ იმის აღდგენას ითხოვენ. თუ სხვაგან ვერ ივაჭრებენ თუ გადავლენ, მარტო გადასვლა ხო არ არის. გასაგებია, მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახლა ვესაუბრებოდით სავაჭრო ცენტრ ქალაქის გულის ერთ-ერთ მოვაჭრეს, რომელსაც მეორე სართულზე ჰქონდა ფართი და მას ეს ფართი დღეისათვის დამწვარი აქვს. ასევე შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ, როგორც ჩვენთან განაცხადა სახანძრო სამაშველო სამსახურის ერთ-ერთმა თანამშრომელმა, სავაჭრო ცენტრში ჯერ კიდევ რჩება რამდენიმე ხანძრის კერა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ადგილიდან საუბრობდა ჩვენი ჟურნალისტი ელენე ჭომახიძე. ამავე თემაზე განვაგრძობთ გადაცემას. როგორც ცნობილია, 1 მარტიდან, ანუ 2 დღეზე ნაკლებ დროში საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტებისთვის მესამე პირის დაზღვევა სავალდებულო ხდება. რამდენიმე დღის წინ BMG-სთან ინტერვიუში დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელმა კოტე სულამანიძემ თქვა, რომ აღნიშნული რეგულაცია და ასევე სხვა მიმართულებები, რაზეც სააგენტო მუშაობს, სოციალურ თემებს დაარეგულირებს. უფრო დეტალურად რამდენიმე წუთში კოტე სულამანიძე თავად უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს, მანამდე კი თელარა გილანტია გაგვარკვევს, რას გულისხმობს მესამე პირის მიმართ პასუხისმგებლობის დაზღვევა. თელარა პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. დიახ, პირველ რიგში მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს განმარტა, ვინ გულისხმება მესამე პირში. მთავრობის დადგენილების თანახმად მესამე პირი, ანუ დაზარალებული შეიძლება იყოს მასობრივი თავშეყრის ობიექტის მფლობელის გარდა ნებისმიერი პირი. მათ შორის ამ ობიექტში კომერციული საქმიანობით დაკავებული მეწარმე სუბიექტიც, რომელსაც სადაზღვევო შემთხვევის შედეგად ზიანი მიადგა. ასეთ შემთხვევაში დამზღვევი ვალდებულია გადაიხადოს შესაბამისი სადაზღვევო პრემია, ხოლო მზღვეველი ვალდებულია ან აუნაზღაუროს სადაზღვევო შემთხვევის შედეგად მესამე პირისთვის მიყენებული ზიანი. რაც შეეხება დაზღვევის პოლისის წლიურ სადაზღვევო ლიმიტებს, ის განსხვავებულია საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტების მიხედვით, ანუ სასტუმროებისთვის, ავტოგასამართი სადგურებისთვის და სავაჭრო ცენტრების და ბაზრობების მიხედვით. ეს ლიმიტები სხვადასხვაა. მთავრობის 2017 წლის 569 დადგენილებით დაზღვევის პოლისის წლიური სადაზღვევო ლიმიტები სავაჭრო ცენტრებისთვის და ბაზრობებისთვის შემდეგია. მასობრივი თავშეყრის ობიექტის მფლობელი სავალდებულო სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევის პოლისის წლიური სადაზღვევო ლიმიტები განისაზღვრება. სავაჭრო ცენტრის ბაზრობის შემთხვევაში მინიმალური დაზარალებული სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მიყენებულ ზიანზე 300,000 ლარით. ამასთან თითოეული სადაზღვევო შემთხვევის დროს ერთ დაზარალებულზე სიცოცხლისთვის მიყენებულ ზიანზე 30,000 ლარით, ხოლო ჯანმრთელობისთვის მიყენებულ ზიანზე 15,000 ლარით. ობიექტში კომერციული საქმიანობით დაკავებული მეწარმე სუბიექტი ქონებისთვის მიყენებულ ზიანზე ობიექტში ფუნქციონირებადი კომერციული ობიექტების რაოდენობის ნამრავლით 15,000 ლარზე, არა უმეტეს 15 მილიონი ლარისა. ამასთან თითოეულ სადაზღვევო შემთხვევაზე ობიექტში მეწარმე სუბიექტის ერთი კომერციული ობიექტისთვის 15,000 ლარით.
ამასთან მთავრობის დადგენილების თანახმად იმ შემთხვევაში თუ მეწარმე სუბიექტებს თავიანთი ქონება მათ შორის მარაგები ნებაყოფლობით თავადვე ექნებათ დაზღვეული მასობრივი თავშეყრის ობიექტის მფლობელს მისი დაზღვევა არ მოუწევს. როგორც ცნობილია სავაჭრო ცენტრების და ბაზრობების მფლობელების ნაწილის პოზიციაა რომ მეწარმე სუბიექტებმა დაზღვევის ნაწილი საკუთარ თავზე აიღონ. რადგან მათ საკმაოდ ძვირი უჯდებათ ეს ახალი რეგულაცია. დიახ, ბექა, ჩემი ინფორმაციითაც სიძვირის ერთ-ერთი მიზეზი ისიცაა რომ სავაჭრო ცენტრების და ბაზრობების დიდ ნაწილს სახანძრო უსაფრთხოების სისტემები გამართული არ აქვს. შესაბამისად, რისკი როცა მაღალია, სადაზღვევო კომპანიები მეტ თანხას ითხოვენ დაზღვევისას, რაც თავად მფლობელებს ბუნებრივია არ აწყობთ, მაგრამ 1 მარტიდან, როგორც ვიცით, ყველას მოუწევს, ვინც ამ კატეგორიაში შედის, მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა. პრინციპში ამდენად ეფექტური იქნება აღნიშნული რეგულაციის ამოქმედება და შემცირდება თუ არა ბაზრობების და სავაჭრო ცენტრებში ხანძრები, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა. სტატისტიკა სახარბიელო ნამდვილად არაა. ვებპორტალმა ნეტგაზეთმა თავი მოუყარა ბოლო 5 წლის განმავლობაში ბაზრობებში გაჩენილ ხანძრებს. მისი ინფორმაციით 2013 წლიდან დღემდე ბოლო ხანძრის ჩათვლით, რომელიც გუშინ მოხდა, სულ 13 ბაზრობაში გაჩნდა ხანძარი. ხანძრების ქრონიკა ასეთია. ხანძარი სავაჭრო ცენტრს საბაში, მრა დროსაც 50-მდე მაღაზია დაიწვა. 2500 კვადრატული მეტრის ფართი დაიწვა 2014 წელს ბოშათა ბაზრობაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად. 2015 წლის ზაფხულში კი სავაჭრო ცენტრ გორგიაში გაჩენილი ხანძრის გამო 11 ადამიანი საავადმყოფოში მოხვდა. მსხვერპლით დამთავრდა ხანძარი ელიავას ბაზრობის მიმდებარედ 2015 წელს, მაშინ საღებავების საწყობს გაუჩნდა ცეცხლი. ხანძრის შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა, 5 კი დაშავდა. 2017 წლის განმავლობაში 5 სხვადასხვა ბაზრობაში გაჩნდა ხანძარი. მათ შორის იყო ელიავას ბაზრობაზე ხანძარი, ასევე ხანძარი ფოთში. ხანძრების ქრონიკაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია ხანძარი ბავშვთა სამყაროში 2017 წლის 30 იანვარს, რომლის დროსაც შენობა მთლიანად დაიწვა. დაახლოებით 10000 კვადრატული ფართი. 1 წლის შემდეგაც დაზარალებულები ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ხანძრიდან 7 თვეში 2017 წლის ზაფხულში პროკურატურამ სამსახურებრივი გულგრილობის ბრალდებით სავაჭრო ცენტრ ბავშვთა სამყაროს შიდა უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი, ხოლო სახანძრო უსაფრთხოების წესის დარღვევის ბრალდებით სავაჭრო ცენტრის დირექტორი გიორგი მაჭავარიანი დააკავა. მაგრამ მოგვიანებით მაჭავარიანი 50000 ლარის გირაოს სანაცვლოდ სასამართლომ გაათავისუფლა. რა ხდება დღეს, როგორ მიდის გამოძიება? საქმის კურსთან სატელეფონო ინტერვიუში ბავშვთა სამყაროს იურისტი ბაჟა მაისურაძე აცხადებს, რომ გამოძიება ფორმალურად მიმდინარეობს და სხვა დეტალები მისთვის უცნობია. იურისტის შეფასებით ბავშვთა სამყაროს საქმის შემთხვევაში დადგენილია, რომ ხანძარი მესამე პირმა გააჩინა. სამართალდამცველები მის გამოვლენას ვერ ახერხებენ, რადგან სავარაუდოდ მათი კვალიფიკაციის დეფიციტზე მიუთითებს ეს ყველაფერი. ფორმალურად თითქოს გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ ვერავითარ შედეგს ვერ ვხედავს და ფაქტის სახეზეა საქმის წარმოება მიმდინარეობს, ხოლო ბავშვის ერთეულისა და დირექტორის მიმართ გაუხსნელობასთან დაკავშირებით სამართლმსაჯულო ესაა. ჩვენ თვლით, რომ განაჩენი ვერ დადგება, იმიტომ რომ სამუდამო პრობლემა და თუმცა დრო იკარგება. რატომ ფიქრობთ, რომ გამოძიებას ფორმალური სახე აქვს? აი, ერთ-ერთი განმავლობაში 13 ხანძარი მოხდა, ხო? 13 გაგიგიათ შემთხვევა, რომ დაგერნილოს სამშობლოში. აი, ზოგადად ხანძართან დაკავშირებით, დიდი ალბათობით შეიძლება გითხრა, რომ შემთხვევით დაიჭერა დირექტორს და არაფერს უკეთებლები არ არის. ბავშვთა სამყაროს იურისტი სკეპტიკურადაა განწყობილი საზოგადოებრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელებისთვის მესამე პირის პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის ამოქმედების ეფექტიანობასთან დაკავშირებითაც და ეჭვება, რომ ახალი რეგულაცია ხანძრების რიცხვს შეამცირებს. რეგულაციების ამოქმედება თავრობას უბრალოდ ისევ საშუალებას თქვას, რომ მე თავი დაბანებებ ძაღლის სამაზრაურებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, თქვა იმათაც სამაზრაურო კომპანიას. მაგალითად იგივე უსაფრთხოების სისტემები, სახალხო უსაფრთხოების სისტემები, შეიძლება ისეთი საზოგადოებრივი აზრი შეიქმნა, რომ თუ არსებობს ეს სისტემა ხანძარი არ გაჩნდება, ეს არის აბსურდი. უსაფრთხოების სისტემებს რომ ხანძრის ლიკვიდაცია შეეძლებს, მაშინ მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში სახალხო სამსახურები არ არის არსებობენ.
უსაფრთხოების სისტემებს ხანძრების ლიკვიდაცია ნამდვილად არ შეუძლია, მაგრამ ლოგიკურად, როცა სისტემა გამართულია, ხანძრების და სხვა უბედური შემთხვევების რისკი შედარებით დაბალია. თუ განგებ ხანძრის გაჩენასთან არ გვაქვს საქმე. ეს ვერსია კი თითქმის ყველა ხანძრის შემდეგ ჩნდება და რჩება, რადგან ბოლომდე გამოძიებული ხანძრების სტატისტიკა ძალიან მცირეა. მადლობა, თელარა გელანტია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში, განაგზობთ ეთერს ხანძარი, რომელზეც დღეს საუბრობთ სავალდებულო დაზღვევის ამოქმედებამდე 2 დღით ადრე მოხდა მთავრობის მიერ 2017 წლის 28 დეკემბერს მიღებული დადგენილებით სავაჭრო ცენტრების, ბაზრობების, სასტუმროებისა და ბენზინგასამართი, ასევე აირგასამართი სადგურების დაზღვევა სავალდებულო 1 მარტიდან ხდება. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი კოტე სულამანიძეა საქმის კურსის სტუმარი, შუადღემშტოვის ბატონო კოტე, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. დასაწყისში მინდა გითხოთ, როგორც ვიცით, სარგებლობდა აღნიშნული კომპანია დაზღვევისას, თქვათ, პაკეტით, რა ტიპის დაზღვევაზე აქვს საუბარი, თქვენ ხომ არ შეგიძლიათ მოგვაწოდოთ დამატებით ინფორმაცია, აქ შედის თუ არა სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევა მესამე პირისთვის. მოგესალმებით, მე ვესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, რაც ჩვენს ქვეყანაში უკვე გახშირებულად ხდება. რაც შეეხება თუ რა ტიპის დაზღვევით სარგებლობდა, ამ დეტალებს უფრო თვითონ სადაზღვევო კომპანია, ვინც მოახდინა დაზღვევა, ისინი უფრო დეტალურად განმარტავენ. ჩემთან მიარწმუნებული ინფორმაციით ეს არ არის ნამდვილად დაგდასტურებთ, რომ ეს არ არის ის დაზღვევა, რომელიც ჩვენი დადგენილებით მივიღეთ 1 მარტიდან უნდა ამოქმედდა სავალდებულო სახით. ვიცით, რომ დაზღვევა გქონდა პირადი ქონების, სხვა დეტალებზე უკვე თვითონ სადაზღვევო კომპანია მოგაგზავნეთ პირადი ქონების დეტალები თუ გაინტერესებთ, როგორ იყო დაზღვევა. ბატონო კოტე, აქ ერთი დეტალი არის კიდევ საინტერესო, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, ზოგადად აი ამ 1 მარტიდან ასამოქმედებელ რეგულაციამდე თუ გაქვთ ერთგვარი კონსოლიდირებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა ვაკუუმის ამოვსება მოუწევს აი ამ რეგულაციას. რეალურად რა არის დაზღვეული და რა უნდა შეავსოთ თქვენ, იმიტომ რომ არის გარკვეული ტიპის ობიექტები, არიან მეწარმეები, რომლებსაც ჰქონდათ აქამდე დაზღვევა ქონების ჯანმრთელობის ასე შემდეგ. აი თქვენ რა ტიპის დაფარვას ახორციელებთ ახლა ამ 1 მარტიდან ამ ცვლილებით, რომელიც უკვე შევაძავაში? მოგახსენებთ, აღნიშნული ცვლილებით 3 ობიექტს ეხება სავალდებულო სახით პასუხისმგებლობის დაზღვევა, ესენი არიან სასტუმროები 100 საწოლნომრიანი და უფრო ზევით, ასევე არიან ავტოგასამართი სადგურები და ბაზრობები და სავაჭრო ცენტრები. სასტუმროების ჭრილში მსგავსი ტიპის სასტუმროები რაოდენობრივად არის დაახლოებით 120. აქედან უნდა აღნიშნოს, რომ დიდ ნაწილს დაზღვეული აქვთ უკვე ნებაყოფლობითი სახით. პროცენტულად შეგიძლიათ ისაუბროთ? 50%-ზე აქვს საუბარი. აქ დაახლოებით 50%-ზე საუბარი. რაც შეეხება მეორე მიმართულებით ავტოგასამართ სადგურებს, დღეისათვის არის 1950-მდე ავტოგასამართ სადგური რეგისტრირებული, მათ შორის გაზგასამართ სადგური. დაზღვევების რაოდენობა პასუხისმგებლობის ჭრილში არის დაახლოებით 30%-ში. რაც შეეხება სავაჭრო ობიექტზეა საუბარი. სავაჭრო ობიექტებს ბაზრობების კუთხით გვაქვს 220 ბაზრობა, ანუ ბაზრობების ოპერატორები, რომლებიც ახორციელებენ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების მართვას. აქ საკმაოდ რთულად არის დათვლა, ვინაიდან სათითაოდ მოვაჭრის ჭრილში არის საჭირო ჩასვლა და უნდა აღინიშნოს, რომ ბაზრობები და სავაჭრო ცენტრები, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტებით მუშაობენ, იქ პენეტრაცია გაცილებით უფრო მაღალია. რიგ შემთხვევაში 100%-იანი პენეტრაციაც უფრო სავაჭრო ცენტრებს გულისხმობთ, ხოლო ბაზრობებში ვითარება უფრო საგანგაშოყოს. წინასწარი ანალიზით გამოიკვეთა 2 ბაზრობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ გამორჩეული იყო ამ კუთხით, ერთ-ერთ ბაზრობაზე იყო დაახლოებით 93% დაზღვევა თვითონ მოვაჭრეების ჭრილში, ხოლო მეორე ბაზრობაზე, უკვე სულ ბაზრობაზე მაქვს საუბარი, აქ დაახლოებით 70%-მდე იყო. ბატონო კოტე, ამ რეგულაციას თქვათ წარმატება დამოკიდებულია თუ არა იმაზე, თქვენი შეფასებითაც, რომ მაქსიმალური მოცვა მოხდეს ბაზრის, ანუ სეგმენტის, რომელიც უნდა დაეზღვეს და აი ამ მაქსიმალური მოცვას რა უზრუნველყოფს, ასე თქვათ, რა იქნება ის ინსტრუმენტი, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ, რომ ეს მოცვა იყოს, რომ სადაზღვევო კომპანიებსაც მათ შორის არ გაუჭირდეთ, თქვა ზარალის ანაზღაურება, თუ ასეთი იქნება და მათთვისაც იყოს მიმზიდველი ამ პროექტში და ღონისძიებაში, რეგულაციაში მონაწილეობა.
რა თქმა უნდა, მოცვა ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით სადაზღვევო საქმიანობისათვის მასშტაბურობას აქვს დიდი მნიშვნელობა იგივე ტარიფიკაციის კუთხით. ამისათვის მოხდება განხორციელდება ინფორმაციის გაცვლა შემოსავლების სამსახურსა და მწვერვალებს შორის, რათა პირველ რიგში დადგინდეს სწორედ ის ობიექტები და ამ ობიექტების ლიმიტი განსაზღვროს თუ რა ჭრილში რა რაოდენობის ლიმიტის დაზღვევა უნდა შეიძინონ. მეორე ეტაპია უკვე სადაზღვევები უზრუნველყოფენ თვითონ ამ პროდუქტის გაყიდვას და იმ შემთხვევაში თუ არ ხდება შეძენა ადეკვატური დაზღვევის ეს ინფორმაცია უკვე უკან ბრუნდება შემოსავლების სამსახურში და შემოსავლების სამსახურში ადმინისტრაციული ცვლილების საფუძველზე ენიჭებათ უფლებამოსილება რომ დააჯარიმონ ბაზრობის ოპერაციები. აი ამ ეტაპებს რა პერიოდში გავივლით ბატონო კოტიან, ხორ დღეში უნდა ამოქმედდეს სავალდებულო დაზღვევა. აი რა პერიოდი დასჭირდება თქვათ ამ ყველაფრის დაალაგებას ამ პროცესების და ვინც სარგებლობს უკვე კერძო სადაზღვევას თქვათ პაკეტით, მათ რა ტიპის ვალდებულებები წარმოექმნებათ პირველი ვარდიდან მე ვგულისხმობ ბაზრობების ადმინისტრაციებს. სავალდებულო პასუხისმგებლობის დაზღვევა უკვე დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ შიგნით მეწარმე რამდენ მეწარმე ყავს უკვე დაზღვეული ნებაყოფლობით, თუ არ არიან დაზღვეული, მაშინ პასუხისმგებლობის ლიმიტიც უფრო მაღალი აქვს საყიდი. ადმინისტრირების კუთხით ის პროცესია, რაც ავსახეთ, ეს მექანიზმი შეთანხმებულია შესაბამის სტრუქტურებთან და ამ მექანიზმით მივდივართ. დაჯარიმებას და სავალდებულოებას, ანუ სავალდებულოება უკვე 1 მარტიდან არის, ხოლო რაც შეეხება ჯარიმის მუხლის ამოქმედებას ეს ითხოვს ცვლილებას ადმინისტრაციულ საკითხსა კოდექსში, რაც წარდგენილი არის და ჩვენი ვარაუდით უკვე 1 მაისიდან უკვე დაჯერიმდებიან კიდევაც ობიექტები, რომელთაც არ ექნება შეძენილი. ერთი ასეთი კითხვა, რადგან დღეს მედიის და მთელი საზოგადოების ყურადღება მიმართულია ამ კონკრეტულ ობიექტზე, ქალაქის გული. საინტერესოა თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია ამ რეგულაციით, ამ ახალი სავალდებულო სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევის ფარგლებში რა პაკეტი უჭირავს ხელში აი ამ ობიექტს, ასე ვთქვათ, მართალია მას შეიძლება ჰქონოდა რაღაც გარკვეული სახის დაზღვევა, მაგრამ ეხლა ის პაკეტი რა არის ფინანსურად ციფრებში, რისკებში გამოხატული, რაც უნდა ჩართული იყო 1 მარტიდან და რაც ასე ვთქვათ ვერ მოესწრო ამ ხანძრისთვის. ეს დამოკიდებულია მოვაჭრეთა რაოდენობაზე, ჩვენ მქონდა გათვლა, ჩვენი კუთხით ბაზრობების ასოციაცია დავაკავშირეთ სადაზღვევების ასოციაციას, რათა ურთიერთობა მალე წარმართულიყო და ოპერატიულად უკვე პროდუქტი შეექმნათ მათთვის, ანუ პირობები შეეთავაზებინათ პროცედურულად მუშაობდნენ. მიდიოდა ამ კუთხით მუშაობა, რა თქმა უნდა, არის პროდუქტი, აქტიურად მუშაობა სადაზღვევები, შესაბამისი შეთავაზებებიც აქვს გაკეთებული. და ეს ყველაფერი ანუ ასე ვთქვათ ხელმოწერის დონეზე უნდა დასრულებულიყო 1 მარტამდე, რომ კანონის შესაბამისობაში და ამ კონკრეტულ ობიექტზე ვერ მოგვაწვდით ინფორმაციას, რა ტიპის ასე ვთქვათ პაკეტი აქვს ხელთ ფლობელს ამ ობიექტის. როგორ არის რისკები შეფასებული ეს გვაინტერესებს? ამ ობიექტს ჭირდება ლიმიტი მოვაჭრეთა რაოდენობა გამრავლებული 1000-ზე, არ უმეტეს 15 მილიონისა. ამ შემთხვევაში აქ მოვაჭრეთა რაოდენობა აღემატებოდა 1000 და ადეკვატურად ლიმიტი უნდა ყოფილიყო 15 მილიონის. იყო საუბარი, ვიცი რომ იყო სადაზღვევო კომპანიებთან შეხვედრები, ვიცი რომ იყო შემოთავაზებები და ეს ყველაფერი მიმდინარეობდა. ბატონო კოტეს, მოვაჭრეების ნაწილმა, რომელსაც ჩვენც ვესაუბრეთ და ჰქონდა საშუალება მაყურებელს რომ მოესმინა, გითხრეს რომ სადაზღვევებმა უარი უთხრეს მათ ასე დაზღვევაზე. რამდენად არის ასეთი შემთხვევები, რატომ ამბობენ სადაზღვევები უარს, ანუ რა რისკებს შეიძლება შეიცავდეს ობიექტებზე არსებული, ვთქვათ, უსაფრთხოების სტანდარტები, ეს არის განაპირობებელი, მით უმეტეს რომ ბევრ ობიექტზე ასეთი უსაფრთხოების ნორმები მაინც ამას დაცული კარგად არ არის და ხო არ იქნება ეს მიზეზი იმისა, რომ ბევრმა ვერ შეძლო საკუთარი ქონების დაზღვევა. ვარის მიზეზი პირველ რიგში არის ტარიფიკაცია, რეალურად ტარიფი დგინდება იქნება მომდარე თუ როგორ არის დაცული უსაფრთხოების ნორმები, ეს ერთი და მეორე რამდენად მასშტაბური არის, ანუ მასშტაბურია რაოდენობა, რამდენ მოვაჭრეზე გვაქვს საუბარი. როდესაც ნებაყოფლობაზე გვაქვს საუბარი და თითო ორი მოვაჭრე მიდის და ითხოვს დაზღვევას და ეს მოვაჭრე ვაჭრობს ისეთ ობიექტზე, სადაც სახანძრო ნორმები არ არის იმ დონეზე დაკმაყოფილებული, რაც სადაზღვევებისათვის მისაღებია, რათა მათ მოახდინონ რისკის გადასხვევა.
სწორედ ასე ხდება ხოლმე ვარის მიზეზი. თუმცა, როდესაც სავალდებულოებაზე გადავდივართ, უკვე მასშტაბურობაზე გადავდივართ, აქ უკვე სადაზღვევებისთვის საინტერესო ხდება ეს სეგმენტი და რა თქმა უნდა, უკვე თანამშრომლობა უფრო სრულყოფილი ხდება ამ ობიექტს შორის. გასაგებია, დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება, რომ სავალდებულო დაზღვევის ამოქმედების შემდეგ 1 მარტიდან ბატონი კოტეც იქნება ჩვენი სტუმარი. იმედია, კოტე სულომანიძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის. განაგრძობთ ჩვენ ეთერს. სხვა თემებით ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა. ლექვინაძემ კომპანიების წარმომადგენლებს ახალი მოადგილე ლევან კალანდაძე წარუდგინა. მხარეებმა სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს და ბიზნესთან დაკავშირებულ მიმდინარე საკითხებზეც იმსჯელეს. შეხვედრიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი, რომელიც მოგვიყვება დეტალებს. ელენე, გისმენთ. დათო, სანამ იმ საკითხებზე ვისაუბრებ, რაც ბიზნეს ასოციაციის წევრებმა ირაკლი ლექვინაძესთან შეხვედრაზე დასვეს, დავიწყებ დღის აქტუალური თემით. ბოლო პერიოდში გახშირებული ხანძრების ფონზე კერძო სექტორის თითქმის ყველა წარმომადგენელი თანხმდება იმაზე, რომ მასობრივი თავშეყრის ობიექტების მფლობელთათვის, მათ შორის სავაჭრო ცენტრებისა და ბაზრობების მესამე პირის წინაშე სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევა აუცილებელია. ამაზე დღეს ისაუბრა როგორც სავაჭრო ცენტრ ლილო მოლის გენერალურმა დირექტორმა, ისე ბიზნეს ომბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ. გასული წლის პრაქტიკამაც და სამწუხაროდ გუშინდელმა დღემაც აჩვენა, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება ამ კუთხით საჭიროა, იმიტომ რომ ეს უკავშირდება ერთის მხრივ ადამიანის უსაფრთხოებას, მომხმარებლების უსაფრთხოებას და მეორეს მხრივ მეწარმეების უფრო მეტად დაცულობას, რომლებიც სამწუხაროდ დაზღვევის როლს და ფუნქციას ჯერ კიდევ ისე აქტუალურად არაფასებენ, როგორც ეს მნიშვნელოვანია. ეს აბსოლუტურად მინიმუმამდე დაიყვანს საზოგადოების მიტინგებს, აქციებს, ქუჩაში დგომას იმ შემთხვევაში, როდესაც მათ არ აქვთ სწორი მისამართი ვის მიმართონ თანხის ანაზღაურების შემთხვევაში. თუმცა ეს ერთის მხრივ, მაგრამ თავის მხრივ სადაზღვევო ინდუსტრიაც გამართავს და რადიკალურად მოითხოვს სწორ გამოძიებას, სწორ ფაქტებს იმის მიხედვით, თუ როგორ უნდა დადგინდეს, რამდენად რის გამო მოხდა დაზიანდა ისე თუ ის ქონება, ხანძარი და ასე შემდეგ. ანუ თავის მხრივ განვითარებაში ჩვენ აქტიურად ვიქნებით ჩართულები. ჩვენ დიდი ხანია ვხედავდით ამის აუცილებლობას და ამიტომაც უკვე იყო ეს დაზღვევა. ჩვენ ბიზნეს ავალდებულებს ჯანმრთელობის დაზღვევას, დანარჩენი თემა ნაშთების დაზღვევა თვითონ მეწარმეების უკვე დიდი ხნის წინ არის დაწყებული და 100%-ით დაზღვეული ექნება კომპანია უნისონს 1 მარტისთვის. საკმაოდ ფართოა იმ საკითხების ჩამონათვალი, რაზეც დღეს კერძო სექტორმა ირაკლი ლექვინაძესთან შეხვედრაზე ისაუბრა. ბიზნესისთვის დღემდე მთავარ გამოწვევად რჩება სასამართლო სისტემაში არსებული მდგომარეობა. მათთვის აქტუალურია ასევე შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტის, რასთან დაკავშირებითაც ბიზნესს გარკვეული შენიშვნები აქვს. ასოციაციის პოზიციაა, რომ რიგი კანონპროექტების შემუშავების პროცესში აქტიურად უნდა იყოს ჩართული ბიზნესი და გადაწყვეტილებებს მემარცხენე პოლიტიკოსები არ იღებდნენ. ჩვენ მზად ვართ საკანონმდებლო საკითხებზე ვითანამშრომლოთ როგორც საკანონმდებლო ხელისუფლებასთან, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. ჩვენთვის თავარი არის, რომ კანონები, რომლებიც ინიცირება ხდება და რომელიც ეხება ეკონომიკას და ბიზნესს, მათთან დაკავშირებით იყოს მეტი მსჯელობა, იყოს ჩვენი ჩართულობა, სხვა ბიზნეს ასოციაციების ჩართულობა, არ მოხდეს კანონების სწრაფი მიღება. არის კანონები, რომლებიც განსაკუთრებით მემარცხენეებისგან მოდის, მე ესე ვიტყვი, მემარცხენე პოლიტიკოსებისგან და ადამიანებისგან, რომლებმაც შეიძლება გაუაზრებელ შემთხვევაში ძალიან ცუდი გავლენა იქონიოს ყველას. მოგების გადასახთან დაკავშირებით სადაზღვევო ინდუსტრიისთვის მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს გადავადებული, ეს არ შეეხოს სადაზღვევო ინდუსტრიას, რადგან კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჩვენ არა ვართ ჯერჯერობით საბანკო სექტორივით განვითარებადი და არა და სახელმწიფოში ერთ-ერთი მეორე მთავარი საფინანსო სექტორი თუ პირველია რა უნდა იყოს სადაზღვევო ინდუსტრია და კარგი იქნება თუ გაითვალისწინებს მთავრობა ამას, რადგან არაერთი საწესდებო კაპიტალის შევსება და ვალდებულება დაგვევალა, მათ შორის ზედამხედველის ფინანსირებაც. ბიზნეს ომბუდსმენთან შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განიხილეს უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვასთან დაკავშირებით რეგულაციები. ყველაზე მეტად აღნიშნულ რეგულაციას მოწინააღმდეგე დღეს საბანკო სექტორში ხავდა. დღეს ამის შესახებ ჩვენთან ბიზნესმენმა ლაშა პაპაშულმა ისაუბრა. წევრმა ბანკებმა დააყენეს ეს საკითხი, რომ მათ უცხოელების გამო და ეს ორი უმსხვილესი ბანკი იცით ამ ქვეყანაში ლონდონის ბირჟაზე კოტირებს, ამდენად უცხოელი დამფუძნებლები ყავს და მათ დასაკუთრების დიდი პრობლემა აქვს და მე რეალიზაციის ამიწების. შესაბამისად ვერ გასცემენ სასოფლო-სამეურნეო ცეცხლებს და შეზღუდავენ და ეს
დროს როცა ჩვენი ქვეყნისთვის ხერხემალი არის ოფლის მეურნეობა და მისი განვითარება სტრატეგია არის ამ ქვეყნის ფიქრობ პრობლემებს მინის გადასაწყვეტია სასწრაფო. უცხოური პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვა ასეთი აკრძალვით ალბათ იქნება გართულებული. შესაბამისად არის საკითხები, რომელიც დაკავშირებულია საბანკო სექტორთანაც, ვინაიდან დაკრედიტება ხდება საბანკო სექტორიდან კონკრეტულად რაც დაკავშირებული აგრარული სექტორის განვითარებასთან, შესაბამისად ამ მხრივ როგორც უზრუნველყოფა ასეთი აკრძალვის პირობებში ბოლომდე ლიკვიდური არ გამოდის და ეს ქმნის გარკვეულწილად პრობლემებს, რაც საბოლოო ჯამში საშუალებრივ პერიოდში იჩენს თავს, დაკავშირებული იქნება თქვა სექტორის ზრდასთან და ასევე დაკრედიტების მოცულობის დაცვასთან. ეს საკითხების მხოლოდ ნაწილია, რაზეც ბიზნესმა ირაკლი ლექვინაძესთან ისაუბრა. თავის მხრივ ბიზნეს ომბუდსმენმა კერძო სექტორს დღეს კიდევ ერთი მოადგილე წარუდგინა. ზურაბ ძნელაშვილის გარდა ირაკლი ლექვინაძის კიდევ ერთი მოადგილე ეკონომისტი ლევან კალანდაძე იქნება. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ჩვენ ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა. ჩვენ უკვე რეკლამის შემდეგ სხვა თემებით დავბრუნდებით. დროებით. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როზალი. როზალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-დიზელზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. Silknet. ყველაზე სწრაფი ნაკრების გენერალური სპონსორი 2010 წლიდან. Silknet. ყველაფერი კავშირშია. Android-ის უახლესი სისტემა. 8 მეგაპიქსელიანი ძირითადი და წინა კამერა. შეიძინე Nokia 3 ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილი G. მხოლოდ 405 ლარად. გახსენით 1 წლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. საბერძნეთის წამყვანმა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenides.g. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმავლობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28-30. ადამიანის უფლებათა ცენტრი უფასო იურიდიულ დახმარებას გაუწევს ქალ და არასრულწლოვან პატიმრებს უფლებების დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით. მისამართი თბილისი, აკაკი გახოკიძის 11-ია, მესამე სართული, ანდარეკეთ ცხელხაზზე, 238 46 48, 245 45 33. Sokarnano, მეტი სიმძლავრე. 2019 წლის დეკემბრიდან ძალაში შედის ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რაც გულისხმობს პროდუქციის მწარმოებლის და იმპორტიორის მიერ პასუხისმგებლობის აღებას ამ პროდუქციისგან წარმოქმნილი სპეციფიკური ნარჩენების შეგროვებასა და დამუშავებაზე. ვალდებულება ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. ამ მექანიზმის დანერგვით ხდება ნარჩენების სეპარირება, ცირდება ნაგავსაყრელებზე განთავსებული ნარჩენების რაოდენობა, ხდება ნარჩენების რესურსად გამოყენება, ცირდება მავნეზე მოქმედება ჯანმრთელობასა და გარემოზე, იქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები. ავიღოთ პასუხისმგებლობა, ვიზრუნოთ გარემოზე. როცა ფული გჭირდებათ, რისთვის თქვენ უკეთიცით, თქვენ გჭირდებათ ის ახლავე. მიიღეთ 15000 ლარამდე თანხა პირველივე ჯერზე სასურველი მიზნობრიობით, ოჯახური თუ პირადი მოხმარებისთვის, ან სხვა სასხების გადასაფარად. შეავსეთ ონლაინ განაცხადი, ეწვიეთ Swiss Capital-ის ნებისმიერ ფილიალს, ან დაგვიკავშირდით ნომერზე PIPKI 3030. სესხი პლუსი Swiss Capital-ისგან. შენი საიმედო მეგობარი, PIPKI 3030. გადაცემის სპონსორია Prego. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია Rosali. Rosali. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. თქვენ უყურებთ საქმის კურსს, გვისმენთ ასევე რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმის პროექტის საბოლოო ვერსია უკვე მერიაშია. როგორც იცით, მერიამ სამუშაოს არაჯეროვანი შესრულებისთვის SIT ინსტიტუტი საქართველოს გასული წლის დეკემბერში 145,000 ლარით დააჯარიმა და ხარვეზების გამოსწორებისთვის დოკუმენტის ავტორებს 45 დღიანი ვადა მისცა. არქიტექტორებმა ვადები დაიცვეს და ახლა ისინი კახა კალაძის გუნდის შენიშვნებზე პასუხს ელოდებიან. რა შეიცვალა თბილისის მთავარი გეგმის პროექტში, ამას SIT ინსტიტუტის საქართველოს ხელმძღვანელი მამუკა სალუქაძე გვეტყვის, რომელიც ახლა ის ჩვენს სტუდიაშია. მოგესალმებით და პირველი კითხვაც დაისვა. რა შეიცვალა ამ განახლებულ პროექტში? რა შენიშვნები გაითვალისწინდა? ძირითადად ეხებოდა სატრანსპორტო მიმართულებას და დასაბუთებას გარკვეული გადაწყვეტების რაც ჰქონდა. სატრანსპორტო მიმართებაშიც დასაბუთებას ეხებოდა. ანუ მოთხოვნა იყო უფრო მეტი დასაბუთებისა, რაღაც გარკვეული საკითხებისა, რომელიც ჩვენ ისედაც დოკუმენტში ჰქონდა. ნუ მაგალითად საუბარი იყო ისევ რკინიგზასთან დაკავშირებით და არის ლაპარაკი იმაზე, რომ ორივე მხარე ჩვენ ერთი და იგივეს ვამბობთ, მაგრამ რაღაც მოთხოვნა არის მაინდა-მაინც, რომ სიტყვით ჩაიწეროს, თქვათ იგივე სატრანსპორტო სამსახურის მიერ მოწოდებული კვლევების ჩაიწერა? ნუ გარკვეულწილად და კიდევ ერთ მოგახსენებთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს გვიწერია ჩვენს. რკინიგზის თემა არის ძალიან საინტერესო, მე ვფიქრობ და ძალიან მოკლედ გეტყვით ახლა ამასთან დაკავშირებით. რკინიგზა პრაქტიკულად აი ეს მონაკვეთი თბილისში არ უნდა არსებობდეს უკვე.
არც სამგზავრო? არც სამგზავრო, საერთოდ სარკინიგზო ლიანდაგი უნდა იყოს აღებული და ეს არის წინ მოქმედი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით განსაზღვრული. რაზეც თავად არქიტექტურის სამსახურს აქვს ჩანაწერი გაკეთებული იმ განმარტებით ბარათში, რომელიც დამტკიცებულია ორჯერ 2009 წელს და 2014 წელს, რომ მათ აქვთ არგუმენტაცია, მათ აქვთ კვლევები იმისთვის დაკავშირებით, რომ ეს იყოს გადატანილი. ამიტომ მოქმედი ადმინისტრაცია გეთანხმება თამაში. სწორედ ამაშია საქმე. ბოლო ინფორმაცია არა, ჩვენ წინა ადმინისტრაციასთანაც ჰქონდა შეთანხმებები, ჰქონდა მოლაპარაკებები, ჰქონდა საუბრები, გუდაურის განხილვაც იყო, გუდაურში მოეწყო ამგვარი განხილვა. სადაც ჩვენ ვთქვით, რომ სარკინიგზო დერეფანი, ანუ სატრანსპორტო დერეფანი იქ რჩება. აქედან გამომდინარე, მოქმედი გეგმისგან განსხვავებით, ჩვენ სატრანსპორტო დერეფანი დავტოვეთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, რომ იქ კარგი იქნება ელექტროტრანსპორტის, ანუ S-ბანის გამოყენება, საქალაქო მატარებლის ან ტრამვაის. მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს თუ კვლევებმა დაადასტურეს რომ ნამდვილად რენტაბელურია და ნამდვილად შეიძლება იქ სამგზავრო რკინიგზის დატოვება, სამგზავრო რკინიგზის მოდიფიკაციას რა თქმა უნდა და დატოვება. ახლა არა იმ ფორმით როგორც დღეს არის, არამედ გარკვეულად მოდიფიცირებული იცით. თქვენ ახლა ახალი შემადგენლობები მოძრაობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სატვირთოს ნაწილში სახად ვამბობთ ჩვენც და გვეთანხმებიან ყველანი, ყველა ექსპერტი დაეთანხმა ამას, რომ სატვირთო უნდა გადავიდეს. ამაზე დასაბუთება წარუდგინეთ. თქვენ დამატებითი ვიდრე პრაქტიკულად ეს დასაბუთება ჩვენ ისევ ამოვიღეთ ჩვენი დოკუმენტაციიდან და უთხარით რომ რამოდენიმე ტომში სადაც რკინიგზაზე იყო საუბარი, ერთი და იგივე დასკვნა მეორდება, ის რაც მე თქვენ მოგახსენეთ. მაშინ ჯარიმის მიზეზებზე უნდა გადავიდეთ, რადგან თქვენ წარადგენთ ეს დასაბუთება. თქვენ მოითხოვეთ წერილობითი არგუმენტირებული პასუხი 155,000 ლართან დაკავშირებით. მიიღეთ ეს? რატომ არ გაქვთ ვერბალური კომუნიკაცია? ხელშეკრულების რომელიღაც მუხლით განსაზღვრული არის დაჯარიმება 155,000 ლარი, მაგრამ ეს ჩვენს უწოდით. ჩვენ იქ მივწერეთ, რის საფუძველზე ვჯარიმდებოდით, არქიტექტურის სამსახურს მივწერეთ და არგუმენტაცია ვთხოვეთ. იმიტომ რომ ესე არ არის, ხო, რამდენ წერილსაც მოგწერს არქიტექტურის სამსახური რომ დაგაჯარიმონ, ესე ძალიან შორს სავალთ, ხო მართალია, მაშინ ვერ შედება ვერც ერთი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. კი, აქ ლაპარაკი იყო რომ შენიშვნა უნდა მეორდებოდეს, ან ორჯერ მოსული შენიშვნა თუ არ სწორდება, შემდეგ გერიცხება ჯარიმა. ჩვენ მეუბნებით რომელი შენიშვნა იყო ისეთი, რომელიც ორჯერ გამეორდა, ჩვენ ეს შენიშვნები ცალ-ცალკე ჩამოვწერეთ და უთხრით რომ ესე არ არის. მაგრამ ველოდებით მათგან არგუმენტაცია ჩვენ არ ვამბობთ არ გადავიხდით თანხას ან გადავიხდით. ვამბობთ რომ არგუმენტაცია მოგოწით რომ ვიცოდეთ რაში ვიხდით, ეხლა ჩვენ გზის მშენებლები არა ვართ. ჩვენ მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მომუშავე მეცნიერების ჯგუფი არის, ეს ადამიანები მუშაობენ და შემოსავალი არის ხელფასის სახით განსაზღვრული, აქედან გამომდინარე ახლა ექსპერტების ფულზე არის დასაუბარი და არა ჩემ კონკრეტულ თანხაზე. დიახ, თუმცა ამ შემთხვევაში თქვა ეს დასაბუთება, ანუ ვერბალური კომუნიკაცია თუ იყო ამ ორი თვის ამ საკითხთან დაკავშირებით ვერბალური კომუნიკაცია არ ყოფილა, ჩვენ ვმუშაობთ მერიასთან და ვიმუშავეთ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით სამსახურებთან ძალიან აქტიურად რომ განმარტებები გაკეთდა იმ საკითხებზე, რომელიც ეკონომიკის ნაწილს ეხებოდა, მათ შორის სატრანსპორტო ნაწილს ეხებოდა, არქიტექტურის ნაწილს ეხებოდა და გარკვეულწილად ჩვენ მათი მოთხოვნები და მათი თხოვნები გავითვალისწინეთ, ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრი რამ დევს ისედაც ამ დოკუმენტში, არის საკითხები, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებთ. ამ ჯარიმის საფუძველი არის გარკვეულწილად თქვენი გადაწყვეტები, რომელიც არა მხოლოდ რკინიგზას ეხება, არამედ გააჟღერეთ ინიციატივები ელიავას ბაზრობასთან დაკავშირებით, გააჟღერეთ ინიციატივები პარკების მშენებლობაზე, სადაც უნდა შენარჩუნდეს რეკრეაციული ზონები და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ასე ვთქვათ, ეს ერთგვარი ხისტი მიდგომაც თქვენი მხრიდან იქნა ასე ვთქვათ გამოყენებული? თუ ამისთვის ჩვენ დაგვაჯარიმებენ, ან კიდევ უფრო უარესი, თუ ჩამოგვართმევენ პროექტს, ჩვენ გადაწყვეტილებებს არ ვცვლით. ჩვენ როგორც საკონსულტაციო ჯგუფმა დავდეთ ის დოკუმენტი და ეს დოკუმენტი მზათა, როგორი უნდა იყოს მართებულად განვითარებული თბილისი. ეხლა ჩვენ თუ ესე ვცვალეთ ყველა შემთხვევაში გადაწყვეტილება და მოქნილები გავხდით ძალიან და მოვერგეთ, თქვა იგივე სამსახურის ახალი უფროსების და ესეთი ბევრი იცვლება ჩვენს თვალწინ, იცი ძალიან კარგად, არქიტექტურის სამსახური მყავს ხედულობაში, მათ ხედვებს და მათ გარკვეულწილად მიზნებს, მაშინ არ გამოვა არაფერი. ანუ ზონირებასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, რა საკითხები იყო, რა ის დაზუსტებაც, ასე ვთქვათ, მოგიწიათ. იყო რაღაც გარკვეულ ტერიტორიებთან დაკავშირებით დასაზუსტებელი საკითხები, ჩვენც ძალიან ბევრს ფიქრობთ, ესე მარტივი არ არის, იმიტომ რომ იცით თქვენ, ალბათ იცით და ამაზე გვისაუბრია კიდევაც, რომ მთელი თბილისი პრაქტიკულად ახლა კერძო საკუთრებებად არის დანაწილებული, იცით თქვენ ძალიან ბევრი ნაკვეთი არის სხვადასხვა ტერიტორიებზე გაცემული და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენც აი ამ საკითხში ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ძალიან ხისტები არ ვიყოთ, თორე ისე გადაწყვეტილება როგორიც უნდა იყოს, გასაგები არის, რომ პრაქტიკულად ჩვენ ვთქვით, რომ კომპაქტური ქალაქის პრინციპიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენი კონცეფციის ერთ-ერთი ნაწილი არის,
არის ქალაქის გარე განვითარება, ანუ განაჩენიანების გარეთ განვითარება ქალაქისთვის არ არის სწორი. და უკვე გენგეგმა მერიაშია რა დარჩა? ეტაპები ხო რა დარჩა? რამდენადაც მე ვიცი თვითონ მერია ამას ერთი თვის განმავლობაში შეისწავლის, ეხლა იმ დასაბუთებებს, რომლებიც ჩვენ წარვადგინეთ, აქ ეხლა მთავარი მაინც არის როგორც ჩანს ზონირების რუკა, ეს ძირითადი რუკა, რომელზეც ალბათ ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, როგორც სახელმძღვანელო, მერის არქიტექტურის სამსახურისთვის. აქედან გამომდინარე, აი სწორედ ეს პერიოდია თქმა, თუმცა აქ იყო საუბარი იმაზეც, რომ უნდა ჩაერთოს რაღაც გარკვეული ექსპერტების ჯგუფი, უცხოელები, ქართველები, თუმცა აქაც გარკვეული პატრონო, საკითხი ასეც იყო, რომ როდესაც მიდიოდა ამ შენიშვნებზე, ასე ვთქვათ, მერის მხრიდან მუშაობა, მაშინ სხვადასხვა ექსპერტები იყვნენ ჩართულები, ჯგუფები და საუბარი იყო იმაზე, რომ კონკურენტები რეალურად მაშინ ტენდერში, როცა თქვენ ტენდერი მოიგეთ, თქვენი კონკურენტები წაგებული, ასე ვთქვათ, კომპანიები ამოწმებენ ეხლა არის ეს პერიოდი, ეს არის რაღაც დისკომფორტს ან ინტერესს და არ ვიცი კონფლიქტს სოფლიოში მე მგონი მსგავსი არ ყოფილა და ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეხლა როცა წაგებთან აქ ლაპარაკი არის ხედვები გქონდა ჩვენ ანუ ჩვენი ხედვა წარვადგინეთ და იმ ხედვამ გაიმარჯვა იმ საერთაშორისო კონკურსში მათ წარადგინეს თავიანთი ხედვები მე არ ვამბობ ის ხედვები კარგია თუ ცუდია მაგრამ მათ ჰქონდათ თავიანთი ხედვები რომლებიც ვერ გაიმარჯვეს ეხლა წაგებული ხედვის ავტორი რატო გადმოვა თქვა იმ ხედვის გულშემატკივრად და რატო განიხილავს ამას ობიექტურად ჩემთვის ცოტა გაუგებარია და მე ვფიქრობ რომ აქ რაღაც ეთიკის ნორმების და გარკვეულწილად ინტერესთა კონფლიქტის საკითხები ნამდვილად არის და არ ვიცი ხო როგორ გაგრძელდება მოვლენები, მაგრამ ფაქტის სახეზე არის. ისინი იღებდნენ მონაწილეობას იგივე კონკურსში და დამარცხდნენ. ანუ ერთის ხრის ინსტიტუტი საქართველოს ელოდება თქვათ განხილვის დასრულებას, ანუ ერთ თვეში მერისგან, მეორეს ხრი ელოდებით ალბათ წერილსაც, ხო, მოთხოვნაზე რომ მიიღოთ პასუხი რატომ დაჯერებდა კომპანია. არა, კი ეს ნამდვილად საჭირო არის, იმიტომ რომ ჩვენ თუ ჩივი ვართ, ხომ უნდა ვიცოდეთ სიტყვაზე საზამართლოში რის რაზე ჩივი ვართ. ჯარიმის გადახდის ვადები როგორ არის? არა, ჯარიმის გადახდის ვადა იყო მოცემული, შემდეგ ჩვენ გავუგზავნეთ წერილი სწორედ დასაბუთებასთან დაკავშირებით და სანამ ეხლა ჩვენ შორის მიდის აი ეს საკითხები გადავადებულია ეს ყველაფერი. კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა, კი ბატონო. მამუკა სალუკვაძე იყო ჩვენთან ერთად. ველოდებით მოკლედ ამ გენგეგმის სიცხეების დასრულებას. კი ბატონო. და კიდევ ერთი ინფორმაცია, ჯორჯიან ვოთერ-ენდ პაუერი თბილისის და მცხეთის მკვეთრ ბოქსელების სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის განხორციელებას იწყებს. კომპანია ერთდროულად რამდენიმე მონაკვეთზე თბილისის შემოსასვლელთან საგურამოსო და ნატახტარში შეასრულებს სამუშაოებს. აღნიშნულ მაგისტრალურ ქსელებზე შესრულებული სამუშაოების შედეგად წყალმომარაგების სისტემა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება ვაკის, მთაწმინდის და საბურთალოს რაიონებში, ასევე ქალაქ მცხეთაში, ნატახტარის და მწეროვანის დასახლებებში. სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო ეტაპს კომპანია ხვალ განახორციელებს მოსახლეობისთვის ნაკლები დისკომფორტის შექმნის მიზნით ტექნიკური ჯგუფები ახალ ქსელზე დაერთების ძირითად ნაწილს ღამის საათებში ერთდროულად 4 მონაკვეთზე განახორციელებენ. ეს 4 მონაკვეთი მე უკვე აღნიშნე. აღსანიშნავია, რომ ახალ ქსელებზე დაერთების სამუშაოების შესწავლად ამდენიმე საათის განმავლობაში მაგისტრალური ქსელების წყლისგან დაცლა მოხდება და 28 თებერვალს დილის 10 საათიდან 29 თებერვლის დილის 7 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება რამდენიმე უბანს და ქუჩებს. საქმის კურსი 15 საათზე ამი დასრულებული 22 საათს და 45 წუთს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.